Calvatoni Iamze Kignaze, jurnaliste, Patoni Irakli Gogorishvili, jurnaliste, da experti, emigrații, da Wandram Schwanzwa Temis Sagitrepsi, profesor Sagitrepsi, da Calvatoni Iamze, copiii emigranti, da Albert Quinz Schwitzleba, Moga Gutno Testatusi Romi, pot experti, am Sagitrepsi, tu Marto Irakli, da, ultima. Da, me. Da, me jurnalisti care se sesiașuile, mă salmele, că de-a dreptul dinic nișe sune pe șemde. Da, și sune pe imit, am gama cu evita. Am cuen, tvili si dan, rustau ca la xigat, mă vedit ofisat. Albat imit omro, sakartuelo, marto tvili si aerariz. Principi cueni asetilivo. Tan, albat, arda umalav de partis gamuțho, cuenac, sa cum am seriozul partii guap, su amravi pavilionit, da, ce se vizlia, talian, bevri, scumpris, mireba, gelit, mogzandit, tventan, da vi s-au oprat guzpelat, uamrav sa interesul sagithze, uamrav problematul sagithze, da, da, vici sa interesul temepze. Mașa se, Andorra scuti, etersia, da mi vesam nebi, chem sme govrebs. Robert Bisov, Tas, Rustav Kalakshi, Robert Bisov, Zanian Kargat, tot au promedit in al Begovevi Gops, Mureca Gadmovedit, ce au prortulat a Gops, acum e magre mare ușa. Ce mă duc pasot ele ma urăblevo, ce în gaudzile, tam gamut stasați, da, simartle, simartle, da, araperi simartle izgarda, e saris ce ni devizi, araperi. Andores Utis, Sahuravi Saxna Svitzrept. Da, da, veți tot pecati vigit. Tu rah, radom, pecati vigit și rea mohta. I-am zem, tot a ise ucna ulișe sa valiga, etarom probleme, probleme, bio recercat movedito. Tu stau ca la tiga, de s-a revedă, în valeta asta. Magram, mohta sa sa uliram. Sana, cuen, ac, gadmovidodit, da, ac, da, un cuitor de vodit, manam, mohta esetisrom, ჩვენი ოფისი გაიძარცვა. Რომ მოვედით, 6 ადამიანი დავდექით მართლაც რომ ღია კარის წინ. ჩვენი ოფისის ღია კარის წინ. Ემიტომ რომ ჩვენი ოთახების კარები, უბრალოდ ორი ოთახის კარი იყო დამტრეული და აბსოლუტურად ვანდალურად განადგურებული იქაურობა. Თავიდან პირველ ეტაპზე ვერ მივხვდით თუ რა იქნა წაღებული და აღმოვაჩინეთ მხოლოდ რამდენიმე ნივთი. Ღმერთის წყალობით სერიოზული აპარატურა არ ჰქონდა აქ ჩამოტანილი და სხვა გამქონდა გადანახული. Და როდესაც უკვე დავიწყე დალაგება, საქმე რა თქმა უნდა პოლიციას გადაეცა და პოლიციამ ძალიან მალე გახსნა საქმე და აღმოჩნდა, რომ ასეთი ვანდალური ქმედება ჩაუდენია 11 თუ 13 წლის ბავშვებს და მათ წაუღიათ ის წასაღები. წაღებულებიდან ერთადერთი ნივთი დაგვებრუნდა. Ეს იყო ერთი ცალი მიკროფონი. სინამდვილეში დაკარგული იყო რამდენიმე. Და მას გარდა კიდევ ვიდეო კამერა, ვიდეო თვალი და კიდევ რაღაც შეიძლება ითქვას უნიშნელო ნივთები. Magra meseni etapobrivat nanela aghmovaçinet, rom agar ipo da bolos aghmoçda, rodesats ukve davlagdit, rom tsaghebuli ipo bainderebidan sabutebi. Da sabutebi, romlebits kitkho mak es saintereso detali, am 13 tsilis bavshebs am sabutebis tsagheba rashi unda. Ai Irakli sakmets magashia, rom me ukve agar ganvagdzeam temaze ukve politsiis shezuxeba ikidan gamomdinare rom აღმოჩნდა, რომ აი ჩვენ როცა უკვე დავლაგდით, მაშინ აღმოჩნდა, რომ საბუთები აღარ იყო. Ანუ იმარეულობაში ბავშვები რომ ამ საბუთებს არ წაიღებდნენ, ან შეიძლება ვიღაცამ დაავალა ამ 13 წლის ბავშვებს. Აი, იცით, არც ეს ვერსია. მინდინარე, ოც გამოძიება. Არა, გამოძიება უკვე შეწყდა, იმიტომ რომ დაბრუნდა ერთი ცალი მიკროფონი.
და მე აღარ შემიწუხებია პოლიცია. ნუ საიყო ჩამონათვალი რა იქა. დიახ, მაშინ მე ზუსტად არ ვიცოდი, იმიტომ რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ, ახლა თქვენ არ გინახავთ იქაო და მარტო უბრალო ძებირად იცით თქვენ, რა ჩემი მონაყოლიდან, თუმცა ამ ფაქტს 6 ადამიანი ყავდით, ამ ფაქტის შემსწრე ვიყავით, უბრალოდ 5 ადამიანი ერთდროულად მივედით და ყველანი ერთად დავდეგით ამ ფაქტის წინაშე, მე და ჩემი თანამშრომლები. და მერე მოვიდა უკვე ამ იმ შენობის მეპატრონე, რომელ შენობაშია ჩვენი ოფისი, გადმოვიდა და ანუ ის რომ შევიდა, მე არ ვუშვებდი არავის. ძალიან კარგად ვიცი, რომ იმ დროს არ შეიძლება ხების მოკიდება არაფერზე. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ სასტიკად იყო დარბეული ის ოთახები, აი გადმოყრილი ყველაფერი რაღაცა საშინლად, ერთმანეთში აზერილი ყველაფერი, სადაც კამეჩიც რომ ალბათ დამალული იყო, იმასაც ვერ იპოვიდით რა, ისე იყო რაღაც სასწაული. გამოფრთხილებელი ხომ არ იყო? შესაძლოა, არაფერი არ ვიცი ჩემო იამზე და რომ შევიდა ამ შენობის მეპატრონე და აბა რა არის დაკარგული, დაიძახა და აბა რა არის დაკარგული. იცით, ინსტინქტურად მე და ჩემი ორი თანამშრომელი შევედით, იმიტომ შევყევით, იმიტომ რომ მან უკვე მოკიდა ხელი ყველაფერს და აზრი აღარ ქონდა. მე შევედით ჩვენც და დავიწყეთ აი ეს შოკირებულ მდგომარეობაში იმის ჩიჩქნა და ძებნა, თუ რა იყო დაკარგული. და იმ მომენტში რაც შეიძლებოდა თვალით გვენახა და უცებ ვერ დავინახეთ იმ არეულობაში, აი როგორ გითხრათ, მიწისძვრისგან ან დაბომბვისგან შენობები რომ ინგრევა და ერთმანეთში რომ არის აზელილი და რომ პოულობენ ვერაფერს, ხო, ვერც ადამიანებს ვინც იმ ნანგრევებში მოყვა, ვერც რა თქმა უნდა ნივთებს და ვერაფერს ვერ პოულობენ, ზუსტად ანალოგიურად იყო პოლიციის მოსვლამდე და პოლიციელი რომ მოვიდა, იცით ამას რომ წევდით თუ რა იყო დაკარგული, როცა ვეძებდით უკვე ყველაფერზე ხელი იყო მონაკიდები, მე პოლიციას კი ვიცი და მე დიახ, რა თქმა უნდა მე პოლიციას პირიქით რუსთავის პოლიციას მადლობა მინდა გუთხრა იმასთან დაკავშირებით, რომ ის მართლა მას არ დაუღიანია, ეგრევე მოვიდა, მოიყვანა, ესე იგი კინოლოგებსაც ჰქონდა საქმე, აბსოლუტურად ოპერატიულად გაკეთდა ყველაფერი, მაგრამ ფაქტი ვერ ნახეს, ფაქტი რა, ხელი იყო ჩვენი ხელი მოდა დიდი იყო და ძაღლსაც კი აერია კვალი, იმიტომ რომ ვერ მიაგნო ვერაფერს და იმავე საღამოს უბრალოდ მე დავწერე სტატუსი, მე უკვე გადავწყვიტე რომ ამას აზრი არ ექნებოდა, იმიტომ რომ ვეღარაფერს ვერ პოულობდი და კვალიც არეული იყო და მე თვითონ შევთავაზე პოლიციას, რომ აღარ მინდა აღარაფერს აღარ ვამბობ ამაზე, მაგრამ რომ მოვედი მკვდარი ვიყავი უკვე შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ გამახსენდა 2005 წელი, როდესაც პრესპრემიერი ასეთ ანალოგიურ მდგომარეობაში ვნახე. ასეთი დარბეული და განადგურებული ჩემი ჟურნალის რედაქცია. მე ვფიქრობ მეპატრონემ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, შევიდა იმ ტერიტორიაზე, რომელიც კრიმინალური სამსახურს უნდა ემუშავა. რა თქმა უნდა. და ასევე მე მეც შევდავი უკვე, იმიტომ რომ ხელი იყო უკვე მოკიდებული ყველაფერზე. და მოვედი და დავწერე სტატუსი. მე მადლობელი ვარ ყველას, ვინც გამომეხმაურა და მითხრა ქეთი შეგვერდით თქვა. მე კიდევ ვიმეორე პოლიციას შევთავაზე კიდეც, რომ ამ საქმეზე აღარაფერი აღარ იყო საჭირო, იმიტომ რომ მოკვლევას ვეღარ ჩაატარებდა და გამოძიებას, მაგრამ მეორე დღეს მირეკავს რუსთავის პოლიციის თანამშრომელი და მეუბნება, რომ იცით, ვიპოვეთ დამნაშავე და ეს დამნაშავე აღმოჩნდა ორი ბავშვი 11 და 13 წლის ბავშვები. მე აქაურები ყოფილან, ოღონდ ვინ არიან ეს ბავშვები, რა არიან, მე ბავშვების წინააღმდეგ საქმეს ნამდვილად რა ვწრავდი, მაგრამ უკვე როცა დაიწყო მსვლელობა, რომ გითხარით, ერთადერთი მითინა მოტანილი ჩემთან, ეს იყო მიკროფონი, ერთი ცალი მიკროფონი და როდესაც უკვე დავიწყეთ ოფისის დალაგება და აღმოვაჩინეთ თუ რა და დავიწყეთ იმის მოკვლევა თუ რა იყო დაკარგული, აღმოჩნდა რომ ბაინდერებიდან იქნა ხელშეკრულები. მე ეს პოლიციას ვუთხარი, მაგრამ უკვე საქმეზე აღარ აზრი აღარ ქონდა, აღარაფერს არ მიეცა მსვლელობა. მე მინდა უბრალოდ საჯაროდ გადავაცხადო, რომ საბუთები გასაგებია, რომ ბავშვებს არ ჭირდებოდათ, არანაირად არ ჭირდებოდა ჩვენი საბუთები, ბაინდერებიდან, ფაილებიდან ამოღებული საბუთები. ანუ დატოვებული არის სხვა საბუთები, რომელიც არის ძველი საქმეები, მაგრამ ზუსტად ის საბუთები არ არის ადგილზე, რომელიც ეხება ჩემი ორგანიზაციის, ჩემს ორგანიზაციებს, ესე იგი პეკატივიჯის, არასამთავრობო ორგანიზაციას, ეს წესდებებია თუ სხვადასხვა ხელშეკრულებები, ასევე კომერციული პრაისლისტები, სარეკლამო და ასე შემდეგ. ანუ და დაჭრილი არის ბეიჯები, ან განადგურებული არის, წაღებული არის
რამდენიმე ტელეფონის ნომერი იყო გადარჩენილი ჩვენი კორპორატიული ნომრებისა, ახალი ნომრები, რომელიც უნდა დამატებითი თანამშრომლებისთვის მიმეცა ახალი მოსული თანამშრომლებისთვის. ანუ წაღებული აი ეს ყველაფერი, ესენი დანარჩენი უბრალოდ თუ რამ არის ნივთი დაგარგული, მხოლოდ ხელს არის გაყოლებული, მე ასე ფიქრობ, რომ ძარცვის მომენტი დამდგარიყო. მოკლედ ასეა თუ ისე, ჩვენ დავკარგეთ საბუთები, ჩვენ დავკარგეთ ბევრი რამ, მაგრამ სიცოცხლე გრძელდება, ცხოვრება გრძელდება და ამიტომ სწორედ აი ამანაც ერთ-ერთი მომენტი იყო, რომ მე შევქერხებულიყავი და აღარ გასულიყო პეკატივი ძალიან მალე ეთერში. თუმცა ამას ცოტა ხანში მოყვა ერთი კიდე საოცარი ფაქტი და მე მინდა, რომ ისევე ჩემ მეგობრებს, რომლებმაც კარგად იციან თუ რაზეა ახლა საუბარი, რამაც შეაფერხა, უფრო მეტად რამაც შეაფერხა ჩვენი ეთერში გასვლა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე მარეგულირებელთან საქმე ქონდა, უკვე ყველაფერს ვაკეთებდით იმისათვის და ხშირად ვაანონსებდით, რომ მალე პირდაპირ ეთერში გავალთ. მაგრამ ეს ასე არ მოხდა, კაცი გჯობდა, ღმერთი იცინოდა, ზუსტად ასე დაგვემართა, მაგრამ საქმე უკვე ისე მიდიოდა, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში უნდა გასულიყავით და აღმოჩნდა, რომ ჩვენთან ერთ-ერთი რესპონდენტი, ქალბატონი ლალი ბარძიმაშვილი, ჟურნალისტი, რომელიც გახლდათ ერთ-ერთ გადაცემაში ჩვენი სტუმარი და ეს გადაცემა ეხებოდა ზვიად გამსახურდიას დაბადების დღესა და რეფერენდუმის საკითხთან დაკავშირებით იყო იგი მობრძანებული. ეს ამ გადაცემას ძალიან ბევრი მნახველი ყავდა, სხვათა შორის ისევე როგორც ჩვენი გადაცემების უმეტესობას, და მოხდა ისე, რომ რაღაც კატასტროფულად უცებ წინ წავიდა პეკატივი ჯი მაყურებელთა რაოდენობით, იმიტომ რომ კიდევოდა ახალ-ახალი საინტერესო ჩვენ ფოკუსწრფელი გადაცემები გვაქვს და სხვათა შორის ბევრი მაყურებელი შემოდიოდა ჩვენთან და უცებ მოხდა ესეთი რამ, რომ აი ეს სასწაულად უცებ ავარდნილი ეს მაყურებელი, ასე რომ ვთქვათ, რიცხობრივად, რომელმაც გადააჭარბა 100,000 არა უბრალოდ, არამედ უკვე ჩვენ ძალიან ზემოთ ვიყავით, სადღაც მიახლოებული 200,000-მდე თითქმის, ამას გეუბნებით 4 თვეში, ეს არის საოცარი მაჩვენებელი. მაშინ როდესაც ჩვენ ვართ ურეკლამო ტელევიზია, ურეკლამო რედაქცია და კი დამფინანსებელი ჩვენ არ გვყავს და ერთი მხრივ ეს ძალიან კარგია, რომ ცენზორი არ გვყავს, მაგრამ მეორე მხრივ ალბათ ვეძებთ ჩვენ იმ ადამიანებს, რომლებიც რეკლამებს ჩადებენ ჩვენთან, განათავსებ როგორ ცხოვრობს ტელევიზია ჩვეულებრივად, აი ასე რომ შეგიძლიათ მოგზამდეთ და ჩადოთ, ჩვენ ძალიან მართლები ვართ და ჩვენ ყველაფერს გულწრფელად ვაკეთებთ. და რიცხობრივად იწყო მაყურებელმა შემცირება რაღაცნაირად, მაშინ როდესაც უფრო მეტად საინტერესო თემებს ვდებდით და გადაცემებს. ძალიან გამიკვირდა და ამ დროს, როდესაც ქალბატონი ლალი რეკავს, მეუბნება, ქეთი, რატომ კატეგორიულად მოითხოვა ის, რომ რატომ წაშალა მისი გადაცემა ჩვენი ვებგვერდიდან. გამიკვირდა, რომ კაცეშულს არ წაუშლია ეს, რატომ უნდა წაშლილიყო, ვერ მეუბნე. ერთადერთი თუ ვინმე ეს უნდა წაეშალა, მე უნდა წამეშალა, იმიტომ რომ აკაუნტი ჩემი იყო და აღმოჩნდა, რომ არა მარტო ჩვენი ვებგვერდიდან, არამედ იმ ძირითადი სერვერიდან, რომელიც საკმაოდ დაცული არის და იქ არსებული გადაცემები ვერაფრი წაიშლებოდა, თუ არა ჩემი მოთხოვნა, მე რომ მომეთხოვა ან მე რომ წამეშალა, იმ შემთხვევაში შეიძლება და წაშლილიყო, მე კი ეს არ გამიკეთებია და ჩემი აკაუნტიდან განთავსებული გადაცემები ძირითადი სერვერიდან იქნა წაშლილი. თურმე, იმიტომ რომ როდესაც ქალბატონი ლალის გადაცემას გადავხედე, მართლა არ იყო არც YouTube-ი კონზე და ან ძირითად სერვერებზე და ჩვენ ვებგვერდზე, და აღმოჩნდა, რომ არა მარტო ქალბატონი ლალი ბარძიმაშვილის, არამედ ბევრი სხვა უამრავი საინტერესო და გულწრფელი გადაცემა იქნა წაშლილი და ეს გადაცემების რაოდენობა ჯერჯერობით რაც ნახეთ არის 70. დანარჩენი ბევრი კატეგორია აღარ მინახავს კიდევ და დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტია, მე უბრალოდ ძალიან აღარ მიყო. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, სერიოზული კიბერშეტევა. დიახ, მე ამასთან დაკავშირებით, ჩვენს ვებგვერდზე, პეკატივიჩის ვებგვერდზე, განვათავსე უკვე სტატია, განცხადება, არ ვიცი ამას რა ქვია, სტატია დავარქვა, განცხადება დავარქვა, ჩემი წუხილი დავარქვა თუ ასე შემდეგ, დავწერე სათაურით, რომ პეკატივიჩიზე მოხდა ეს კიბერდანაშაული, კიბერდანაშაული, აღარ მახსოვს ზუსტად სათაური, მოკლედ კიბერდანაშაულზე მიმეთითე. მე გავავრცელ ეს სტატია სოციალურ სიტყვას. და მე მაყურებელი ხედავს მონიტორზე,
tu romeli link ebi aris, romelit așlili, am ești link ebi ugui am statia și tu ce-mi gândi că ești gândi că la feri ești link ebi, achetan holot, samat sami, masala vibove, gadacema vibove, șem tuhovit gadarcenili, șem tan, șem secret o tabul seifși, da, ești gândi că apa ce-mi de la ce-mi zice, mi-a zis Gabriel Giabușan, nu zeu, dar mama urmează mai întâi Gabriel Giabușan, unde este Didi Cartelii poeti, da, romeții dubiți pateuși, iar dacă s-au văzut că after papa ce mi-a zis, când a gata ce m-a gata buli, ori gata ce m-a masă, dar eti a gata sus, ori gata ce m-a bipove, cu aha tehnologie, ce m-a gata, Georgi Georgi ce s-a gata buli, gata ce m-a, dar la ce ni gata ce m-a bubrat, vera o atkine, ki dan gamom din adero, trends, egreț odebul, sarkivo, seipsi, adgili, avari, oda, radgan vițodirom, ziritat serverze, dațul serverze, Conta mea este masala de șeină pule. Amitom, zogit ce mine va fi dat, zogit im birom nebis, gadați cu atile bit, tavisi gadați cu atile bit, gadați cu atile bit, gadați cu bit. Nihoț așlili, ne zdam în dajde buli, zogit și avi masala. Im tom romat gilia gare, voda ce ni arhivitat, moftam gadați cu atile bit, zveli masala bit, așla, sam tu haro ce ni vegara cu atile bit. Așa rog, amas conta de ea. Ეს თემატურად, აი რომ გადავახარისხოთ, ეს თემატიკას ეხება, ვთქვათ, აი ეს მასალები თემატურად, ვთქვათ, რაღაცა გზაზე ვაყენებს და რაღაცა. კი ბატონო, გეთქვით. სულ ერთი იყო, რაღაცა იშლება. Არა, იცით რა შეესაბამება. ოღონდაც გამქრალი იყო. იცით რა შეესაბამება, მე რამდენიმე რესპონდენტი შემეხმიანა უკვე რომ ნახეს დაიწყეს ამისი, როგორც ჩანს, მაყურებელი შედიოდა, ალბათ უნდოდა გადაცემის ნახვა და აღმოჩნდა, რომ რამდენ გადაცემაზე და შევიდა, იმდენი გადაცემა იყო წაშლილი. Მე დროდა თარიღი არ ვიცი, როდის წაიშალა, მაგრამ ერთ-ერთი გადაცემის ბოლო თარიღი, ნახე ერთ-ერთი გადაცემის თარიღი, ნახე, რომ ეს გადაცემა განთავსებული იყო ჩემს ვებსაიტზე 7 ივლისს. Uartebi, tu trai iblis, agar maxus, mogle iblis. Zveli gadacemebia, anu, orietas tu tmetit list, tebe list, vidan, anu, rodisac, tebe list, bolodan, se gi rodisac, čveni televizija, kavida internet eterit, maisis, bolos, chatulit, da, ratom, maisa da maisa gadacemebia, mi dobro, am periodi, čven tantan, am šomlub, da, ჩემი მეგობრის დეიდაშვილი, მაიზერგელოვანის დეიდაშვილი, რომელიც მაიზერგელოვანის, ვიცით ალბათ ყველამ ეს ჟურნალისტი არის, მაიზერგელოვანი დღეს სოზარ სუბარის უწყებაში მუშაობს, ის ყოველთვის იყო სპეცსამსახურის წარმომადგენელი, მან და მუშაობდა ჩემთან პრესპრემიერის რედაქციაში, მაგრამ მე მაიზერთან არა მაქვს პრობლემა, რაზეა ლაპარაკი, მან მოიყვანა თავისი დეიდაშვილი ლევან ზუმაძე, რომელიც ჩემთან მუშაობდა პროგრამისტად. Man ძალიან კარგად იცოდა კომპიუტერი, 22-23 წლის ბავშვია. Და მას ჰქონდა ბევრ რაღაცებთან პროგრამისტიო და წვდომა. Და მე მონტაჟი იყო ჩემი. Მაგრამ ჩვენი რედაქციის ანალიტიკურმა სამსახურმა გადაწყვიტა რა და აღმოაჩინა, შეისწავლა ამ პიროვნების რატომღაც და ალბათ დაეჭდა, ჰქონდა რაღაც მონაცემები მასთან დაკავშირებით და ის მოკლედ ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, ლევან ზუმაძე სამსახურიდან ცოტა საეჭვო ვითარების გამო იქნა გაშვებული. 2015 წლის ესეთი ივნისის დასაწყისში. Მაშინ ლევან ზუმაძეს და მის მეგობარ გოგონას ბუკა შეყილაძეს, რომელიც ჩემთან მემონტაჟად მუშაობდა, ჰქონდათ მცდელობა, რომ 2 ივნისის პრეზენტაცია ჩვენი საბავშვო ტელევიზიას ცისკარასი, რომელიც შედგა 2 ივნისს, ის მასალა საკმაოდ გაფუჭებული სახით გაუშვეს ეთერში. Და მე უბრალოდ წავაწყდი ამ ფაქტს, იმიტომ რომ მათ როგორც ჩანს ეს იყო სპეციალური მიმართულება, იმისა მაშინ ჯერ ლევანი არ იყო სამსახურიდან გაშვებული, მაგრამ იყო ის გაფრთხილებული იყო, რომ საეჭვო ვითარება შემჩნეული იყო რაღაც უშიშროების სამსახურებთან კავშირში. Როგორც ჩანს, იმიტომ რომ მასალები გადინება ხდებოდა, უკვე დაიწყო გადინება რედაქციიდან. Და როდესაც მე ბუკა შეყილაძეს ავხსენი, თუ რა მოხდა, რატო გავიდა ასე გაფუჭებული სახით, სპეციალურად გაფუჭებული გადაცემა, მან დააბრალა სხვა მემონტაჟის, აღმოჩნდა, რომ კიდევ კარგი მე ვიყავი იმ მემონტაჟის გვერდით, როდესაც მემონტაჟე მხოლოდ თავი იმ მემონტაჟე სხვა დაამონტაჟა თავი და ბოლო მხოლოდ ის, რომ იყო გაფუჭებული და შუა წელი არ უნახავს, იმიტომ რომ მე ვიყავი იმ მემონტაჟის გვერდით.
ამიტომ ბოლოს იძულებული გახდა, როგორც ჩანს, გუკას დიდი თვლილების თქმა შეეძლო და მან აღიარა, რომ მან დააშავა და ასეთი ცუდი სახით გაუშვა სპეციალურად დაზიანებული გადაცემა, რომელიც შემდეგ გამოასწორა იმ მეორე მემონტაჟემ, სხვა მემონტაჟემ, რომელსაც ბრალდებოდა. Mertis scalobit me vide ki meore memontaje zgvedi tore kho sheizleboda ambneoda amiton tkens kitvaze tematurat ikna ganatmurebuli tu ra iqo rogor chan mega tvg unda momodariqo unda amiton ro masalebis ide vimeoreb chven 4 tvis manzilze zalyan bevri nu da akhlo 5 tvis manzilze zalyan bevri gadatsema konda dagrovi da absoluturat qola svada sva zhanrshi qola ძალიან სერიოზული მასალა. აქ არის ყარანაირი პოლიტიკური მოწოდებები. აქ არის ყო რაღაცა ისეთი განცხადებები, რომ ჩვენ ვიღაცის მაწისკუძე ვასხავდით წყალს, ან ვიღაცას ვადიდებდით, ან ვიღაცას ვამტყუნებდით. არა, ვაკნინებდით. ჩვენ ყველაფერს მართალს ასე გვინდოდა, რომ მართლად გვესაუბრა. Და ეს სიმართლე, როგორც ჩანს, ჩვენ არ გვაპატინეს. ამიტომაც შეფერხდა ჩვენი გასვლა პირდაპირ ეთერში. Მაგრამ ოპლა ჩვენ კიდევ ცოცხლობთ. პეკატი ვიჯი აუცილებლად განაგზობს სერიოზული და საინტერესო მასალების მოპოვებას და მე მივხვდი და გადაცემების დადებას და მე მივხვდი, რომ მაშინ როდესაც პრესპრემიერი დამიბიეს და მე ფიზიკურად ვერა, მაგრამ სულიერად მომკლეს და ცოცხალ გვამად მაქციეს 10 წლის მანძილზე, 9 წლის მანძილზე, უფრო სწორად მე 10 წელიწადს ავხდები ფერფლიდან, მე მივხვდი, რომ ჩემი სასოწარკვეთის დრო არ არის და არც ჩვენი რედაქციის თანამშრომლებისა. ჩვენ მოვდივართ მომავალი ჩვენიაო ვამბობთ და ჩვენ აუცილებლად გავიტანთ ლელოს და კარგ გულს დავდებთ ლელოზე, ასე ამბობე? თუ როგორ ხდება? და დანარჩენი და ხო, კარგ ლელოს დავდებთ. დანარჩენი შესაბამისი სამსახურების პრეროგატივა მე უკვე განვაცხადე ჩემი ვებგვერდიდან. ჩვენ პოლიციაში შევიტან საქმეს. გონივრული ეჭვია ჩვენი, რომ ამ საქმეში გარკვეულწილად დიდი წვლილი მიუძღვის და ღვაწლი ლევან ზუმაძეს. თუმცა უდანაშაულობის პრეზუმციიდან გამომდინარე, ჩვენ მას პირდაპირ მაინც ვერ დავადებთ ხელს და კიდევ ვიმეორებ. ეს შესაბამისი სამსახურების პრეროგატივა. ჩვენ მოგეწყვით მასალა, თქვენ გამოიძიეთ. მე ძალიან მინდა, რომ სწრაფი რეაგირება მოყვეს ამას, როგორც კი განცხადება შევა პოლიციაში. აუცილებლად შევა პოლიციაში ეს განცხადება და კატეგორიულად ვითხოვთ. მასალებს ალბათ ვერ აღვადგენთ, მაგრამ კატეგორიულად დაუყოვნებლივ რეაგირებას. იქნას გამოძიებული, რომელი კომპიუტერებიდან იქნა ეს მასალები წაშლილი. იქნას გამოძიებული დრო, როდის იქნა ეს მასალები წაშლილი. Da, viscan, da, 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 შენა მოხვიდა თუ რასაც ითხოვს უწება დე შემოხსენე თუ შეიძლება შინა განსახილება სამინისტრო არა იმისათვის რომ ჩვენ გავსულიყავით მარეგულირებელი მარეგულირებელი კომისია რომელიც ადგენს კომპანიას მიეცეს თუ არა ლიცენზია ადგენს იმის და მიხედვით რა ტიპის სამუშაო არის გაკეთებული ხო სწორად ეხა ლოგიკურად რო გავყვეთ ეს ჯაჭვი ვიდუყოს იქამდე რომ ამ პიროვნებების თუ ვიღაცის ინტერესში რომ ეს სამუშაო მასალები რაც არგუმენტი იქნებოდა რომ ჩვენი ტელევიზია გავიტოდა პირდაპირ ეთერში ეფშირეზე ამით გარკვეულწილად მოხდა შეფერხება შეგნებული იმისა რომ ეს მასალები გაქრა შესაბამისად გაქრა იმის მოთხოვნა რომ ჩვენ არ აქვს შესაძლებლობა დავდოთ ის აუცილებელი დოკუმენტაცია რასაც ითხოვს მარეგულირებელი რომელიც განსაზღვრავს იმას ეს ამ ტელევიზიას ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის პირდაპირ მაუწყებლობა რა
ან მიზანი როგორც ჩანს იყო ძალიან კარგად და სწორად გათვლილი მოკიდრებული სხვა ჩემი ხედვა საჭიროა მეტი ყურადღება უკვე საჭიროა მეტი კონტროლი არა მარტო კონტროლი პირადი არამედ ვიდეო და აუდიო კონტროლი და ოფისის კარგი დაცვა საოცრებელია იმიტომ რომ ჩვენ თუ მივდივართ იმ ეტაპამდე სადაც არის სატელევიზიო სივრცეში შესვლა ეს ძალიან რთული ეტაპია ძალიან სერიოზული კონკურენტული და შეიძლება თუნდაც ხელისუფლების ან ვინმეს ინტერესში არ შედიოდეს ამ ტიპის კმეტებში შესაბამისად მეტი ყურადღება ამის შემდეგ ეს კარგი გაკვეთილი უნდა იყოს ურემი გადაბრუნდა ხო, ის თქო, როცა დღეს ძალიან სერიოზული პროცესები ვითარდება ტელესივრცეში. კი ბატონო, მე ჩვენ გვანიშნებენ რომ რეკლამის დრო დადგა, ისე მალე გავიდა დრო ვერ გავიგე. ჩვენ მეორე ბლოკში უფრო საინტერესო თემებით დაგებრუნდებით. დაგველოდოთ. ეკატევიჯის რედაქცია გადავიდა ქალაქ რუსთავში, რუსთაველის ქუჩა 30-ა, ეგრეთ წოდებული ქიმიკოსების კულტურის სახლის შენობაში პირველ სართულზე. დაგვიკავშირდით ცხელი ხაზი 0212-385-519-577-40-588-86-63. ჩვენი ელექტრონული მისამართია info@pekativi.gr. პრესკავკასია mail.ru ქვედა ტირით. Facebook-ის მისამართი პრესკავკასია G და პეკატივი. ინტერნეტ მედია ჰოლდინგ პეკატივი ჯისთან არსებული ტელესტუდია ცისკარა იწევს მოზარდებს 7-დან 15 წლის ჩათვლით. მოგძანდით, ჩვენ შეგასწავლით უამრავ რამეს ჟურნალისტიკასა თუ სამსახიობო ხელოვნებაში. მოგძანდით რუსთაველის ქუჩა 30-ა, ქალაქ რუსთავში, ეგრეთ წოდებული ქიმიკოსების კულტურის სახლში, პირველ სართულზე. რეკლამა ძალიან მალე გავიდა, რა თქმა უნდა. ჩვენ დასამწუხაროდ, იმიტომ რომ ხოლო ჩვენი რეკლამა გადის ჯერჯერობით და ეს რეკლამა განიშნებს, რომ ჩვენ ვიწვევთ ჩვენს პეკატევიჯისთან არსებულ საბავშვო ტელესტუდიაში ბავშვებს 5-დან 17 წლამდე ასაკის, სადაც შევასწავლით სამსახიობო ხელოვნებას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ტელეჟურნალისტიკას მთლიანად, აბსოლუტურად და ასევე ნიუსებზე და ჩანახატების წერას. Da, ძალიან ბევრ სერვის თავაზობთ იქ საგალობლებს, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ასევე ქორეოგრაფიული სტუდია გვაქვს, სახელწოდებით ცისკარა, პოდიუმს თავაზობთ და ძალიან ბევრ საინტერესოს, ასე რომ მოგწანდით ჩვენთან, მინიმალური გადასახადი არის თვეში. ჩვენ დაგხვდებით აქ და გასწავლით ბევრ ამას. აი ეს არის ჩვენი რეკლამა, რომელიც უკვე მოისმინეთ და რომელიც კიდევ ერთხელ ვთქვი, იმიტომ რომ ჩვენ თავი დავარეკლამებით. Ახლა კი რა შეიძლება? ძაერთული თემი ვიწყებ. პირველივე გადაცემას ჩვენ ახალ ფორმატში ვართ და იმეც ვიტყოდ, რომ შემდეგი გადაცემები უფრო ცოცხალი იქნება. რა თქმა უნდა. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიდის რუსთავიორთან დაკავშირებით. კი, რა თქმა უნდა, თავისუფალ სიტყვას პეკატივიზე ზეწოლთაც ახდენენ და ალბათ რუსთავიორთან დაკავშირებით რაც შეეხება, ეხლა ეს ტელევიზია ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს. მე პირადად ვთვლი, რომ ეს ტელევიზია ეკუთვნოდა სხვა ადამიანებს, ძალით და საერთოდ ეკუთვნის მიხეილ სააკაშვილს, თავიდანვე ესე იყო. მე ხედავდა. ხო, ნუ მის ფლობაში იყო, უბრალოდ ფორმალურად. დეფაქტო მეპატრონე. ხო, დეფაქტო მეპატრონე არის სააკაშვილი. ეხლა გვარამი არის წარმოჩენებული, როგორც ესე ვთქვათ, გენერალური დირექტორი. არა, გენერალური დირექტორი კი არა, მოწამე ერთ-ერთი, რომელიც რატომღაც ყველას მოკლე მახსიერება აქვს და ეს პიროვნება ჯერ იყო ინდუსტრიის მინისტრის მოადგილე. მეორე მთავარი პროკურორი, მე იმეჯი იყო და კი გახსოვს. მეცნიერებისა და ეკონომიკა, ყველას გასწორება ის ეგრეთ წოდებული ბადრი პატარკაცის დოკუმენტური ფილმი, რომელიც მაგან ეგრეთ წოდებულ გადატრიალებას მიუძღვნეს. Ну და ეს ჩანაწერი ძალიან საინტერესო კიკა ბოკერიასა და ასე ვთქვათ მიხეილ სააკაშვილს შორის. მე ხა იქიდან გამომდინარე მიხეილ სააკაშვილს კაზაკეთის აეროპორტზე საუბრობ. მე ვფიქრობ, რომ ეს საუბარი საკმაოდ რეალური საუბარია.
თუმცა ამობენ ესე ასე ახმაურებენ ვისაც ჭირდება რომ ეს რა თქმა უნდა მოგონილია და აი ეს ჭირდება და ეს ჭოღებია და ასე შემდეგ. უბრალოდ დამონტაჟებული და შეთითქმული. მაგრამ აი ეხლა ესენი ხო დიდო სტატებია ამ რევოლუციის და ის ძალიან ცუდად გამოიყურება ამ ფონზე ქართული ოცნება. ჯერ ერთი ის რომ ფიცინა ივანიშვილის გამოსვლა ბოლო დროინდელი ო ისეთი გამოსვლა რომ ეს პიროვნება ძალიან დარწმუნებულია იმაში რომ საზოგადოება მას მხარს უჭერს და ძალიან ცდება ამაში. იმიტომ რომ ხელისუფლება რომელიც აი ეს კადრები რომელიც ბოლო პერიოდში ალბათ შემაწუნებელი კადრები რაც ინახება რაც რატომღაც ვიღაცა თვლის რომ უნდა განადგურო და მე ვთვლი რომ ეს არ უნდა განადგურებულიყო. ასე ვერ ვთვლი მეც. იმიტომ რომ ეს უნდა იცოდეს ისტორიამ, ეს უნდა იცოდეს ჩვენმა მომავალმა თაობამ თუ რა ხდება. საკონცენტრაციო ბანაკებში ნაწამები და არა მე სადაც უნდა თქვა რომ აი ჩვენ რო იქო წესრიგიო ცემი დაავყაროთ. ну სადღაც ცემაც იყო, იქაც ესეც იყო რა. შეიძლება ზოგი ამას უყურებდა და კმაყოფილდებოდა კიდევაც რა ჭალებში. და რა თქმა უნდა შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობითაც გამოფილდებოდა. ჰო, შეიძლება. იმიტომ რომ ეს ძალიან ხო, ძალიან მომრავლდნენ ასეთი. მე რა მინდა იცი რა ვთქვა? აი ხა უყურე წარმოედგინე, ესეთი დანაშაულებრივი ორგანიზაცია, რომელიც არის ნაციონალური მოძრაობა, მიუხედავად ჩემი ახლობლისა, რომელიც იქ არის, ხო? აი დანაშაულებრივი ბაღიანი, რო ეს ხო? ჩვენ ყოველს ახლობლები იქაც, იქაც ყველგან არიან ესეთი ადამიანები, მით უმეტეს ჟურნალისტიკაში. ოჯახებშია სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები ცხოვრობენ თანაცხოვრებაში. მაგრამ თავი რა არის რომ ამ ეხლა ვერავინ ვერ დამაცუნებს რომ ეს ბედუკაძის დონეზე წდებოდა ცემისა და გაუპატიურების ფაქტები, ხო? და ესე მასიურა, სამეგრელოშიც ბედუკაძე იყო? არა, ნუ სამეგრელოს ფაქტები ეს არა, მე რა მინდა ვთქვა. ესე იგი, იქაც ხო, ესე იგი, არავინ არ იცოდა არც პროკურორმა იცოდა არც საგამომძიებლო. ავარჯენის სინდრომზე უარესის ბოლო კადრი გაზია ვერ გავიზიარე. ის ავარჯენზე მე როგორც ვიცი, რომ საერთოდ ეს ხშირად იყენებდნენ ამ პიროვნებას. ეს სპეციალ ზომბი ყავდა, ავარჯნიანი ზომბი, კი. არა, რა არის, იცი რა მინდა. ეხლა უყურე, ქართულ მოუცნებამ ეს კადრები ნახა დახურულ კარს მიიღო. კი. ამის შემდეგ დაჭდა. ეპისტვისაც გახსნეს ირაკი. ამის შემდეგ დაჭდა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად პარლამენტში. გემრიელა კარგად კოჰაბიტირებულად ეს კოჰაბიტაცია რა არის ვერ გავიგე თანაცხოვრება ერთად თანაცხოვრება კოჰაბიტაცია არ ვიცი ეს რა ალბათ სექსუალური კოჰაბიტაცია თუ როგორ არის ეს არა ეს ისია ეგი ჩი უბრალოდ საიზღრობა როცა იცი რომ გვერდზე გიზის პოლიტიკური ძალა რომელიც არის დანაშაულებრივი კმეტე ეს ხო დანაშაულია რა შენ რო დანაშაულზე ხუჭავთ ხოს იგივე დანაშაული ხარ როგორც ის ვინც ჩადის ამ დანაშაულს ხო კანონდებლობით ჩვენ ვიცით რომ ესეა, რომ ესე იგი ხარ თანამონაწილე, რამდენი ადამიანი იყო დაპატიმრებული, მიხა თუ როგორი მიხაის დროს, ხო, რა ვიცი, გერმანიის საკონცენტრაციო ბანაკებში არსებობდა, რა პირდაპირ შეყავდათ და იქვე ან გაზის კამერაში ხუთავდნენ და ეს არის საშინელება ადამიანის ფსიქოლოგიური დამონება, ხო? ეს რა ეს რასაც უტარებდნენ. ჩვენ ხო ვიცით იყო ირაკლი. ჩვენ ხო ვიცით ეხლა იკიდე რა ხდებოდა, ცოლების, შვილების, მიყვანა და ძალიან ბევრი ცუდი რამე ხდებოდა, ხო? ესე იგი ეს არის რა რაღაცა ერთი შემთხვევა და ორი შემთხვევა, ხო? ერთი და ორი შემთხვევა არის. შენ პოლიტიკური ძალა, რომელიც აძლევა ასეთი ტიპის პოლიტიკურ ძალას. ამას იყენებ მხოლოდ არჩევნებისათვის, არა? ამას გამართლება არ არის. ეს იყო ზემოდან კარნახი, ანუ ზესახელმწიფოდან. ზესახელმწიფოსთან შენ შენი მეუბა უნდა ქონდეს რა. მაშინ იცი რა არის, ეს თემა ტაბუ დადებულია. პანდორას ყუთი არ უნდა ეხადოს და იყოს რა. იცი საზოგადოებამ რაც იყო. ეხლა რომ გამოგაკე. ხო.
Mașini ți le ari? Jurnalistii sami ce le ari? Șehvedra, vinț guladi, oda vinț... Mi-ctini și tu mami, da. Sam orietă stormeci, ești gamșa. Orietă stormeci, da, orietă stormeci, sam se bi didi troa. Politicul e gaifană, tamăși gare, drumări, obă, știi, tu, ese ne are politicul. Cei le ba, fiton organizația, minți, ihune, lidere, domnule, biți, gaațile, mișe, rato gaațile, scoiți-o dnelu. Am cuvântul și Mișa Saakashvili, gareșe, misi nebărtuiți gareșe, arapeli, musamartele, tu, procurorii, tu, raucna, raucna, spedatumeze, magaziați, roiți nebărtă, Mihai Saakashvili, Mihai, da, da, s-a zis, uitare, bășe, sunt din aici, da, ehat, șeț, armuie, din arsebob, samalavebi, sadat Mihai, da, te scalfi, camu, da, te Ati mă rebi, ați amem, nici sami camera de gaz, ca rogul, ce nu ce se ucate situația. Arazi. Ho, gana te vidai, mi. Ho, ți-ar mugit genie, ho, e să am cala show-ul de gambine. Da, am as psihologic, ho, kidere, ra, sa ra, ce ne pe? Ho, kidere, asta sa ra, ce ne pe? Da, da, beduc, azem, ra, ața, acma. Ara, mi-a acum, eu beduc, azi, stoneze, ari, e gama. Naționalul Mozrau, bas, ar opnis, ar setit aromatul, ar gama, da, auto, iar, e, sari, sa și ne lica, trebuie de ce e rogus politicul, ințal, am zevat, asupra ghebelui. Ara, e, sru, gama, uitane, tot, că n-am așa și hartă, da, nu știu, vezi. Da, am văzut adări cartului oțne, da, ce este zalia sustim. Absolut, e un PR-o politicul, zala, romul, sac, arănaieri politicul, gamul stile, ba, ara. Iată, de gândesc, e așa, alu, am a sahăl, o de bază, da, ucui, de cartului oțne, ba, ce e cartului oțne, ba, rau, pe dure, ba. Da, mere oțne, bici, nu ne zi, da, pe dure, da, e clar, oțne, ba, ara, oțne, ba, ce agoar, ce să ai, da, magisi unari, ce agoar, ce agoar, ara, cartului oțne, ba, da, mahinge, buli, situa, Ei, romeli sunt că apoi repsu agarți mi-e vite să ceri. Ba, e să și știi tendința. Rad supra na meti adamieni armii va arcea nebise. Mi tu pro albatul ba uke arcea. Da, albatul bise cine ba zalian mazan. E sari zalian cargi percheti arcea nebise ca albatul bise. Imi tu am drosu că mușaos. Ai snobili carusele bine. Roța itian ra. Imi tu am șase aulamiti. Baza aris, roi, binar mi disarcem, binar casul sa cartelorda. Anu ismins potențiura tu ca agarari anu ce vrei, te vei. E super, dar e zbergete bi, orive zala sa. Anu, orive zala, dar ce are ea bugat? Orive zala, orive zala, orive zala, orive zala, orive Respublicului partia, meu pro, hedau. Imi steloba ro ik ragatsa mohtes ari zalen anu mohtes ragatsa rats impulsurat im soret gamakhiloba saakashvili ara dentisuni arts didi provokatsiis suni tsems rotsa martla shesadzlebelia mohtes ragats incidentis dros mohtes aes mskhvel shetsirva vinmes imtol es jgupebi mat zonder jgupebi zalian seriozuri Da, n-ați muzrău, e salari iulii politicului țala, da, țalian gamustile, bi, da, asebiari, ca vi s-a crește, da, ca atunci nu se văd, cu toate tamașii gama, da. Da, achidea gamul din ale, achidea gamul din ale, anu, ara, me pesimistul lui Mazechia, me verhe dau, ai, isă, rasat, agoreps, da, ușa, trustavi, ori, ara, risap, irispirot, arsati, sa televizio, țala, ai, Magalitate imediat,
რომ იყოს ჩვენს ხელში, რასაც ვიძახი, აი ეს იარის ტექნოლოგიების თვალსაზრისით და ესე ჩაოლებრივად რასაც ატარებს იმედის ხელმძღვანელობა, მოღალატურად ატარებს, იმიტომ რომ ვინმეს გონია რომ სააკაშვილი დაბრუნდება და აქ ძალიან ლაღი ცხოვრება იქნება, ძალიან ცდება. ეს იქნება საშინელი ანგარიშ სწორედ. რა თქმა უნდა, თუ ვინმე ოდნა მოიცადო იყო ხმა, ჯერ მარტო მაგარია. მისი სიტყვა, მე დარწმუნებული ვარ, ის რაც მან იქ ილაპარაკა და ეს ავტენტურობა, აუცილებლად, ეს თქვილად არ არის ეს საქმე დაწყებული რა. მე დარწმუნებული ვარ, ატომღაცა შინაგანად დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის იდენტური მისი საუბარი. მაში ეს არის. ის აუცილებლად გასცემდა ამ ტიპის განკარგულებას, იმიტომ რომ მე ვიცი რა როგორ მოქმედებს ეგ რა. აი ეხლა ზურაბჟვანი არ არის ცოცხალი რა. და ეს რომ შევარდა იმელის შენობაში და იქ დაنگრევა უნდა და ყველაფერს იქ იყო ზურაბჟვანია, რომელმაც უთხრა და იქ მათან ერთად ვიყავი და ძალიან კარგი. მაშინ როდესაც საარჩევნო კომისიაში იყავი. ხო. აი მაშინ როცა რევოლუცია ხდებოდა. იმელის პირველ სართულზე ზურა მოკიდა ხელი და უთხრა რომ ეხლა მიშა დამშვიდდი. ანუ ესეთი პიროვნება მას რომელიც ასტაბილურებს, არ აყავს. ეს პიროვნება არის მოკლული. და აქედან გამომდინარე ეხლა არის ადეიშვილი, ძალიან მსგავიტი ადამიანი. არის ეს ტვინიკოსი. ქართულად ტვინიკოსი, ხო. რუსული სიტყვებით გამოიყენება. არის ეს ჩვენი მიშა. და ნუ არც ვანოა ჩამოსაწრები და მე ვთვლი რომ ვანომ ძალიან დიდი როლი შეასრულა ის რომ მიშას ხელისუფლება დაეცა. ეს იმიტომ რომ იქ მიდიოდა კოდოების ფაქტორის წინამძღოლები, ახალაიები, ახალაიები თითქოს იმდენად არა, უფრო კოდოები. დამერწმუნეთ და მე შეგანაც და ახალაიები რომ ვანო მერაბიშვილს რო არ გაეხსნა ეს კადრები და რატომღაც შინაგანად მგონია რომ ეს ყველაფერი ის ბანდოსთან ხო რა და ესე მგონია რომ დარჩა თვითპატიმრო და რაღაცნაირად ძალიან მიუხედავად იმისა რომ მას თვალთ ისეთი ორატორული არა და ის უფრო მას შინა არაფასებდნენ როგორც გონებას რა და ახლა ბანდო ალბათ თავისი სიცოცხლე გადაიჩინა იყობნი თვითონ შეიძლება ითქვას დაიპატიმრა თავი დააპატიმრებინა ბიძინას თავი იმიტომ რომ არის ინფორმაცია რომ ბიძინამ შესთავაზა მის გუნჩი ყოფნა მან ამაზე თქვა უარი და გახდა ეს შიდა მისი პატიმარი რა ეს უკვე აბსური გადაწყვეტილება აბსოლუტურად მიუხედავად იმისა რომ ვანო იყო მიშას ფავორიტი და მიშა ემყარებოდა ვანოს და ვანოზე იდგა. მაგრამ მაინც აკონტროლებდა. ხო, ნუ ყოველ შემთხვევაში მიშა მეცადა რომ აი რაღაცა ვანოს საწინააღმდეგო ბერკეტები, ანუ ალტერნატივა შექმნა ვანოს. და აი აქედა გამომდინარე ბოკერია დაგავიწყდა. ბოკერია და თარდამაძე, გივი თარდამაძე. ბოკერია და დაგავიწყდეთ გივი თარდამაძე და ზურა ბადეიშვილი, რომელიც ძალიან საშიშია. ძალიან, ძალიან. ნუ მაგინი უკრაინაში კარგად მუშაობდნენ სხვა ქვეყნებში. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ყველაზე დიდი საშიში ძალა ამ ეტაპზე არანაირი სხვა ზურაბადეიშვილია. კი, დიდი ფინანსები. კი. ძალიან დიდი ფინანსები, რაც კაცი, რომელიც შეიძლება ითქვას ცალცალი კალოში თვისულია. ხო. ისევე როგორც უმეტესობა. შეუმჩნევლად მოვიდა. ორივე ვანოც და ზურაც პარლამენტში იყო შეუმჩნეველი პიროვნებები. არავინ არ თulliდნენ მაგათ, ეხა პარლამენტში მე მათ ვიცხობი ძალიან დიდი წლების განმავლობაში. ესენი არ იყვნენ ისეთი რესპონდენტები, რომ აი მუდმივი რესპონდენტი ყოფილიყო, ბევრი ინფორმაციას მათგან ვერ მიიღებდი და ჟურნალისტებთან არ იყვნენ. ია ბარამიძემ საერთოდ ლაპარაკი არ იცოდა. ანუ ვერ მიიღებდა. ნუ ბარამიძე ბარამიძე ყოველთვის ყველგან ზურებოდა. კი, ბარამიძე, მაგრამ ლაპარაკი არ იცოდა. მდგომარეობები ძალიან ბევრი, მართალია ჩემს გამო განთავისუფლეს. ანტიკორუფციული ა მანამდე იყო მოქალაქეთა კავშირის ფრაქციის თავმჯდომარე და მოხსნეს იმის გამო რომ ბაბაში იმის აჭარის ავტონომიის გამოქმებაზე იგოპარეკა და მერე გადათქვა რომ არ მithქვია და ბაბუ ამერიკაში ყავა. მოკლედ ირაკლი მაგრამ ეხლა რა მინდა თქვა? ხო და ეს არის მე ძალიან მინდა. მე ძალიან მინდა რომ სამართალი შეჭამს. მე მაქვს პრეტენზია ტელეკომპანია იმედზე რომელიც ეკუთვნის ქართულ ხალხს და
Arapeli ar ხდება იქ ისეთი სუსტი სიტუაცია, ანუ მე მაგალითად დღეს ყოველ დღე ვატრიალებდი 7 ნოემბრის კადრებს. ყოველ დღე ვატრიალებდი აი ამ კადრებს, საზოგადოებამ და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ესეთი დანაშაულებრივი ძალა ცდილობს ხელისუფლებაში მოსვლას რა. და დამეცნუნეთ, როცა ის პიარი და ძალიან კარგად იციან თავის საქმე რა. ხო აკვირდები, გინდა ეკაპესიტაციის გადაცემა და გინდა შოუ ტოლ შოუები, რომელიც მიდის და ის მცდელობების კონცერტი და ყველაფერი და აბა მოდით და დაგვიდექით და ეხა მოდი რეალურად თქვა რა. ეს ტელევიზია ხან ერთი ის იყო, ხან მეორესი იყო, ხან მესამესი იყო. იმ ისიც გადადიოდა რუსთავი ოზევიძე. ისიც გადადიოდა ეხელიდან ხელში და გადადიოდა უკანონოდ. ხან დაიბარებინე და დაათმობინებინე და არ არის ალბათობა იმისი არის რეალური რომ ის იყო კიბერყალვაში რა. და ადამიანი ითხოვს, მაგრამ კიბერყალვაში და კიდე სხვაებიც იყვნენ, ვინც ისინიც ითხოვენ, მაგრამ ადამიანი მყარე ითხოვს ამ ტელევიზიაზე. ეს არის და ძალიან ცუდი ფაქტია, როცა მოკლულია ეროსი კიცვალიშვილი. აი ეს არის უმლო წაიღოთ ან ეს არის ამ ხელისუფლების ძალიან დიდი მინუსი რა და კიდევ ერთი ნიუანსი რა აი რატო ვიძახი რომ არ არის ალტერნატივა ეხლა ჩვენ რო გქონდეს ეს შესაძლებლობა რომ ჩვენ ვიყოთ ეთერში და ჩვენ ვაკეთოთ ის რასაც ხელისუფლების საქმე უნდა ვაკეთოთ ჩვენ იმის გამო რომ დავიცვათ სადიყო ეს რუსთავი ორი როცა არ გვებდნენ იმის სადიყო როცა არ გვებდნენ იბერია ტივი ხო გახსოვთ რა ხდება რომ შევარდნენ და გამოვიდა და სადიყო როცა დაარბიეს პრეს პრემიერი ხო ეს კიდევ ადრე უფრო ადრე სადიყო როცა მაპატიეთ და 26 მაისს ეყარა ის ხალხი და რუსთავი ორზე ფილმები გადიოდა მაშინ არა მარტო ფილმები თუ რაღაცა შოუ იყო რაღაცა გადაცემა იყო გადაცემა იყო გადაცემა იყო და თუ აღდები 26 მაისის და 7 ნოემბერის ორივე ტრაგედიაა ქართული ხალხის ისტორია. იმიტომ რომ იქ ქართულ ხალხს გაუსწორდნენ ძალიან სასტიკად. და ეს ვითომ ისი რა არის, აი ვითომ არაფერი არ არის რა. ეს იმედისაც გამყირვებია რა თამაშ-თამაშია ეს და აი სანდალია საერთოდ ან ნანა პატარტაძიშვილი არის. საზოგადოებრივი არის. მესაჩი მოსახლეობის მიერ დაფინანსებული არის. არა, იცი მე რა პო მოდი ხა იმას ვაწყდები, იცი აი ბიძინა. არ უყვარს ეს ანალიტიკური გადა და რაღაცა თავისი აზრები გა ყველა მტყუანია მარტო ეგ არის. ანალიტიკური, მოდი მარტო ბიძინას ნუ ვაბრალებთ. ხა დავითა არა, ბიძინას არავინ არ აბრალებს. მე არ ვაბრალებ. არავინ არ აბრალებს ტელეჟურნალისტებს ვაბრალებ. რა თქმა უნდა, ოღონდ ჟურნალისტები არ არიან ირაკლი, იმიტომ რომ დღეს ჟურნალისტიკა აღარ არის გენაცვალ, ესენი მოჟურნალისტო ადამიანები არიან. ხო, ნუ ეგ სხვადასხვა ის არის, რომ ჟურნალისტი აღარ არის და პროფესიონალი ჟურნალისტები აგერ აღარ გაგუშვეს წინ რომ უნდა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსებმა საერთოდ იციან როგორ დგება, როგორ იწერება. როგორი წერება სტატია, როგორი წერება სხვადასხვა ჟანრის პუბლიკაციები, როგორი წერება მე არ მომეწონა, ეხა კი ინგა ძალიან ახლოს ვიცნობ და ვიცი რომ ცოტა ისე მიყავს გადაცემა. არასწორია, როცა შოუ ტოკ შოუებს ხურავ რა. იმ ქვეყანაში როცა პრაქტიკულად სოციალური პრობლემების წინაშე დგას ქვეყანა რა. არ გინდა რომ ისე. ირაკლი, ეხლა მინდა დავაკავშირო. აი ეს არის აი ამ ხელის. მინდა ეხლა დავაკავშირო გადავიდე ეს ზუსტად. ამ რამდენიმე დღის წინ დმანისის მუნიციპალიტეტის შეიკრიბა ნა უკაცრავად მე მინდა რა ხალხს მოსა მაყურებელს ვუთხრა რომ თავისუფალი სიტყვა ზეწოლის ქვეშ არის და საუბარია მხოლოდ რუსთავი ორზე არა ბატონო თვითოული ხო და ის თვითოული ჟურნალისტი აგერ ჩვენი საკუთარი კორესპონდენტი სამეგრელო ზემოსვანეთში მიხეილ ძიძიგური იქნა მოკლედ თითი დაუგნიეს და არა ისე უბრალოდ და ეცადნენ რომ გაჩუმებულიყო ამაზე ჩვენ დავწერეთ იგივე აგერ რაც მე პირველ რიგში მომხები შესაძლებლობები და შესაძლებლობები შე რო ვაფშე მოგეკარებია აგერ ჩვენი იამზე კიკნაძე რომელიც არა ერთხელ იყო რეპრესირებული ჟურნალისტი იგივე ირაკლი გოგორიშვილი და აი ახლა ხალხს სულ რამდენიმე დღის წინათ იამზე კიკნაძეს
კიდევ დაემუქნენ და მე მინდა რომ მიამზემ. ირაკლი იყო შეხვედრა ქეთი. ერთმანეთში შენ კი უბრალოდ ირაკლი მარიცის ამ ეგე მოხდა რაღაც, ეხლა მე არ მინდა ეს გადავიყვანო რაღაცა ცუდ ტონში და რაღაც ისეთ ნაციონ თქვენ იცით რომ დმანისის რაიონი და ქვემო ქართლი საკმაოდ რეგიონია ნაციონალური თვალსაზრისით და აქ არის უამრავი სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები ცხოვრობენ, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც ეს იქე ქვემო ქართლში მაინც ჭარბობს აზერბაიჯანული მოსახლეობა. Ну ეგ რაღაც ინციდენტი იყო, რომ ინციდენტი აღარ ერქვა ამას, სერიოზული ამბავი მოხდა იქ, დანაშაული მოხდა, დაჭრა და რაღაც სრულიად შემთხვევით, ახლა ცოტა შორიდან რომ უკვე მე ეს მე ვცხოვრობ სვანების დასახლებას ეძახიან ასეთ ადგილს დმანიში და ერთ-ერთმა მეზობელმა დამირეკა და მთხოვა რომ თუ შეიძლება ხვალ ვიკრიბებით ჩვენ ქართველი მოსახლეობა და თუ შეიძლება წამოდი და აი დაგვიდექი გვერდზე. Ну ეხლა იგიზია რომ ხო მე როგორ ჟურნალისტი. Იამზე არის ქვემო ქართლის რეგიონის სამსახურის ხელმძღვანელი პეკატივი ჯიდა. ხო და ხო მეოთხარი კი ბატონო, მაგრამ ეხლა იქ უამრავი რაღაცები რა ძალიან ისეთი შიდა ვთქვათ საკითხებია, რომელიც მუნიციპალიტეტი მე არაერთხელ განმაცხადე, რომ ეს არის აუღებელი ციხესიმაგრე დმანისის მუნიციპალიტეტის გამგებელი ინფრასტრუქტურის განყოფილების გამგე ბატონი გოგი ბარბაკაძე გოგიტას ეძახიან მოფერებით იქ მუნიციპალიტეტში. ასევე კი გადასვლა გოგიტას ეძახიან. რაო რა ქნა გოგიტას. ხო და ნუ შეიძლება ხალხი იცი რა არის ირაკლი შემდეგ გადაცემაში მე მინდა უფრო სრულყოფილი და ცელი სახე მივცი ამას. Da, nu e că dam tau de aici și eu, dracu, Azerbaijanul lepsa, da, Svanebs Shoris mohta da piris pireba, Ahalgazdeb Shoris, da, e că da, ceara, mere, Svaneb Madacres, Azerbaijanul lebi, am ascuala pe zgar, cu asta am artal dam savi organul lebi, mehla schoara mea mi-a dat vitra, da, magram, imdenat are organizat მეჩვენა ეს შეხვედრა რომ იმ კულუარებში ასე ვთქვა ასე ჯგუფ-ჯგუფად დამდგარ ხარში აბსოლუტურად სხვა საუბრები მიდიოდა და მე უკვე როდესაც გამოიყვანეს ბატონი გამგებელი კაბინეტიდან მოითხოვეს ჩამოვიდა ასევე საკრებულოს თავმჯდომარე ლერი ბერუაშვილი და ასევე ინფრასტრუქტურის განყოფილების უფროსი თემურ თეთრაძე, ეს არის ერთი ნათესაური კლანი შეკრული, რომლის თავი და ხელმძღვანელია აგერ ქვემო ქართლის წმუნებული და გუბერნატორი ბატონი პაატა ხიზანიშვილი. ხო, და იქ წავიდა საუბარი, მე საუბარს ვიღებდი უკომენტაროთ აბსოლუტურად, გადაღებული მაქვს ამ შეხვედრის კადრები. Ყველაფერი კიდევ თვითონ შეხვედრის დროს დაიძაბა სიტუაცია რამდენჯერმე. რაღაცა იცი არაორგანიზებული მომეჩვენა ეს ყველაფერი და როგორც კი დასრულდა მე ხა გამგებელი საკმაოდ ახლოს ვიდექი და ვიღებდი ამას ჩემი კამერით და როდესაც დამთავრდა ეს შეხვედრა ერთ-ერთ ბატონს რომელსაც მე დიდი ხანია ვიცნობ მიუბრუნდი და შევეკითხე, რომ ბატონო ამირან, მოგეწონათ ახლა თქვენ ეს შეხვედრა მეთქი? ეს რაღაც არაორგანიზებული შეხვედრა იყო. რატომ არ ჩამოყალიბდით წინასწარო? რა თემებზე გინოდათ? მე მაგალითად ახლა ეს რო გაუშვა, თქვათ მეთქი, აუცილებლად მარტო კადრები უნდა გაუშვა ეთერში, იმიტომ რომ მაყურებელი ვერ გაიგებს, ვის რა უნდა ამ შეხვედრაზე და რა სიტყვას და როგორ. ამ დროს ახლა ჟურნალისტებზე და დამოკიდებულებაზე გეუბნები და შევათანხმოთ. ამ დროს ბრუნდება
ყველაზე კარგად მოლაპარაკე აქ მეტი და ყველაზე ის გამოვიდა დამგებელი მე მთხარი ყველაფერში ჩამოყალიბებულად იმიტომ რომ იქ რაღაც ძალიან ბევრ თემაზე იყო საუბარი ბატონი ხო მე გოგის ვეძახი მომიბრუნდა ვიგზავნებითო თქვენ მე არ მიცნობთ მე მთხარი თქვენ ვინავარი ხო არა მე არ გიცნობთ ეს ხალხი ხო აი ეს შეკრებილი ხალხი ახლა იცი რა უნდა და მოეხდინა მე არა ერთ გზის გონია ქამბატონ იამზესთან შეხვედრა და ძალიან ბევრი პრობლემატური საკითხი რა გადაცემა მიუძღვანით ჩვენ პეკატივიჯიზე დმანისის ხო გამგებლის დანაშაული ჟურნალისტ იამზე კიკნაძის მიმართ და მეთხარი ეხლა ეს შეკრებილი საზა ეს იგი იცი რა უნდა და ამით მოეხტინ არა ვინ ხარ შე ხო და მე არ ჟურნალისტი არაფერს აწარმოადგენ შენ აქ რა ხო და მე უკან მე მგონი უნდა მიცნობდეთ მეთქი ბატონო გოგი მიასევთული მეთქი რომ უნდა მიცნობდეთ ვინ ვარ და ეს და უნდა იცოდეთ რომ ჟურნალისტი იამზე კიკნაძე ჟურნალისტი ხარ აბა მაჩვენესაბუთი ისე გავხედე. თან ვიღებ ამ ეს ყოფნე გადაღებული მაგრამ საბუთი მაჩვენე რა ხა მე უნდა გამომერთო კამერა. ეხლა მე ბატონო გამგებლო და მე ვცემოდი ჩემ ხელჩანთას და მომეძებნა. მე მეთხარი ესე აი ესეთი ირონიით გადავხედე. ისე დიდი მადლობა რომ თქვენ აღარ ითხოვთ დახმარებას. სოციალურად და თქვით რომ ჩემზე უფრო გაჭირვებულებს დაეხმარო. რატო საუბრობთ ბატონო გოგი ურთიერთ გამომრიცხავა თუ არ მიცნობთ მე მთხარი ვინა ვარ და საბუთს ამთხოთ როგორ ესე იგი იმ გადაცემიდან ლაპარაკობთ სადაც მე და ქეთი საუბრობთ ერთი საათის განმავლობაში. ისე ახლა ძალიან ისე მე ამ რეგიონში გადმოსვლით ესე იგი კიდე უფრო ხო გააბრაზებს შენ ხო აუცილებლად მე არა მე რაც თავარია სიმართლეს დავაწყნარებ და არ გავაბრაზებ და გვანიშნები რომ რეკლამის დროა დიახლა და დაასრულე და რომ მესამე ბოლოს შეიძლება ეს ყველაზე ისეთი იცი მე სავარძელზე არ ყოტავდი და შენ ჩემთან არასდროს მოსულ ხარ კაბინეტში მე ვთხარი მე სავარძელში არ ყოტავ და იქ მე ყოტა ესე სავარძელში არც ადგამა მე განცხადებაში პრემიერ მინისტრს რომ მივწერე ბატონებს რა ქვია ექსპრემიერ მინისტრს და ეს დიდი ვრცელი განცხადება სათაური მომეწონა გამგებელი რომელიც სავარძელში მე მეიცი რა ყოტა სამი წლის განმავლობაში ალბათ ისწავლეთ სავარძელში შდომა ისე მე სამი თვი მე სამი თვით თავი დანიშნული და ხომ ხედავთ ასე ჭირდება საქმე სამი წელია დმანისის გამგებელია სადაც არის აი აბსოლუტური მე ვერ გეტყვით რა ამიტომ ეს ცუდი გამგებელია თუ კარგი გამგებელია როგორ შეაფასებ სამი წელი არა შენ როგორ აფასებ აი ამ დიალოგს არა ეს იცი ეს ეს ფოტოშოპს ახლა შენ უშუალოდ ახლა დმანისთან გაგ შეხება რა ეს ზოგადი პრობლემა მე ეს საიდან მოდის ეს ამათმა არიციან ჟურნალისტებთან ურთიერთობა და წინახედის პრობლემა არა გასაზრდელები არ არის უბრალოდ რა არის იცი როგორი პერიოდია იცი აი ჟურნალისტები ხო აი თქვი პატროს უბედურ მე უნდა გასწავლო თქვენ ჭკუა რა იმიტომ რომ ესე ლაპარაკება ივანიშვილი ჟურნალისტებს რა თქმა უნდა ივანიშვილი ასწავლის ჭკუა ჟურნალისტებს დამირეკა ერთ-ერთმა ცნობილმა სვანმა რომელსაც მე შემდეგ გადაცემაში ცლად ვისაუბრებ მაგრამ დღეს მინდა იცოდეს ჩვენმა პეკატივის ერთგულმა მაყურებელმა და არა მარტო ერთგულმა მაყურებელმა მოხალისე მაყურებლებმაც რომ გაბრაზებულმაც რომ მუქარის ტონით რომ თურმე მე ამპი ეს არის სვანი რომელსაც მე უკვე 8 წელია ვიცნობ და თურმე მისთვის უნდა მეკითხა მეს როცა ყიდულობდი დმანიში სასა რო ავდიოდი ქვემოდან დამირეკესო აი ეს იყო პირველი ტექსტი მუქარის ტექსტით მე ამას მე ყველაფერს გავშიფრავ ჩვენ მაყურებელთან ქვემოდან დამირეკეს საიდან ჯოჯოხეთიდან ქვემოდან დამირეკეს ვინ არის ეს ქალი ამდენს რო აბლატავებ მაგრამ უბრალოდ მე უფრო მინდა დეტალურად
Auzileblat aris, ce să vă amintiți, am să pune bismucrida, auzileblat, mi s-a credit, dar când cei amas uahloes, mama va fi clienat, dar slat vid cu cei mi-umata, ce să vă amintiți, am să pune bism, dar mi-umata ta se vehele suplebați, rom, mi-acțion, am pact cu radreba, imit om rom, iragli mi-mi sana, zime prognoze bigag, eta, mertma nucnas, isini, da prundne. Da, mert manuknas, araperi gamosordes, amatgar. Asero manuk martali khar. Asero isini da eseni, ძალიან საშიშები არიან, eseni თავისი არასერიოზული დამოკიდებულებით მოსახლეობისადმი, ისინი მუქარითა და შანტაჟით და მომავალი ანგარიშწორებით რომ ჩვენ ჩაგხოცავთო. Ასე რომ ჰოპლა ჩვენ კიდევ ცოცხლობთ. ნახვამდის. ნახვამდის.